მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და წარმოგიდგენთ ვიდეოების სერიას ორქიდეომანის კივრების შესახებ YouTube-ზე. პირველი ორი სკივრის შესახებ ინფორმაცია უკვე ჩაწერილი მაქვს, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ლინკი ზედა მარჯვენა კუთხეში, გამოჩნდება ძახელის ნიშანი. პირველი სკივრი ეს იყო საშუალებები ორქიდეების მოვლისათვის, მეორე სკივრი იყო მასალები, რომელიც აუცილებელია ორქიდეების მოვლის საქმეში და მესამე სკივრი პრეპარატები. მესამე სკივრის ნაწილი 1 ჩაწერილია. ეს არის ის აუცილებელი პრეპარატები, რომელიც ასევე განკუთვნილი ადამიანის ჯანმრთელობისათვის პირველადი მოხმარების საგნებია, ასე რომ ვთქვათ, უვნებელი ადამიანის სიცოცხლისათვის, თუ არ ძალიან არ შევეცადეთ და ძალიან დიდი დოზებით არ ცადეთ მათი მიღება, ეს არის უვნებელი და ასევე სასარგებლოა ორქიდეებისთვის. მეორე ნაწილი იქნება განკუთვნილი ორქიდეების მოვლის სპეციალური პროცესის ცენარების მოვლის სპეციალური ქიმიური და ორგანული საშუალებების შესახებ. და ასევე სანამ დავიწყებ განმრცობას, თუ რა არის ასევე ჩემს სკივრ ნომერ 3-ში, ვიტყვი რომ ზოგადად მედიცინაში და არა მხოლოდ მედიცინაში, მცენარების მოვლაში, ასევე ცხოველების მოვლის საქმეში არსებობს ორი ძირითადი მიდგომა: უფრო ტრადიციული, ხალხური, ესე რომ ვთქვათ, ნაკლებად ინტენსიური და ნაკლებად სახიფათო და მეორე, უფრო აგრესიული და დამატებით სხვადასხვა ქიმიური საშუალებების გამოყენებით. პარალელი რო გავარბლოთ, როდესაც საუბარია მცენარეების მოვლის საშუალებებზე, აი იგივე შეგვიძლია თქვა ჩვენ ანტიბიოტიკებზეც. ანტიბიოტიკები რიგ შემთხვევაში სასიცოცხლოდ აუცილებელია ადამიანის ჯანმრთელობისათვის და რიგ შემთხვევაში თუ ჩვენ გონივრულად არ მიუდგებით ანტიბიოტიკების გამოყენებას, შეიძლება გარკვეული ზიანიც კი მივაყენოთ ადამიანის ჯანმრთელობას. რაღაც მსგავსი თემებია ორქიდეების მოვლაშიც და ვიდრე დავიწყებდე ჩემი შიგთავსის ამოლაგებას, ანუ ეს არის შიგთავსის მეორე ნაწილი, მცენარეების მოვლის საშუალებები და ვამბობ, რომ მარტო ორქიდეების საშუალებები არ მაქვს აქ, სხვა მცენარეების საშუალებებიც მაქვს. პირველი რაც აუცილებელია, ეს არის ხალთათმანი, რომელთაც მე დავიწყებ ამ საშუალებების გადალაგებას. ასევე მინდა ვთქვა, რომ ყველაფერი, რა თქმა უნდა, არ მაქვს. არის რაღაც ისეთი საშუალებები, რომელიც ჩემს სკივრში აკლია. თქვენ შეგიძლიათ დამიკომენტაროთ, თუ რა არის აუცილებელი და რისი განთავსება იქნება ჩემთვის სასურველიც და აუცილებელიც. თქვენგან გამოხმაურებას ველი. ასევე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ. მხოლოდ ერთხელ არის საჭირო დაჭერა სიტყვა subscribe, არის სიმბოლო და თქვენ მიიღებთ ავტომატურად შეტყობინებას ახალი ვიდეოების შესახებ და ასევე გეძლევათ საშუალება დამისვათ ლაიკი, თუ არ მოგეწონა დისლაიკი და ასევე შეკითხვა და გამიზიაროთ თქვენი გამოცდილება. მაშ ასე ვიწყებ ჩემი სკივრის მეორე ცენარების მოვლის საშუალებების ამოლაგებას. ეს არის ორქიდეომანის სკივრი ნომერი 3, ნაწილი 2. მაშ ასე ვაგრძელებ და ვიდრე დავიწყებ აღწერას, მინდა თქვა, რომ ჩემებური კლასიფიცირება გავაკეთე ამ საშუალებების დაახლოებით ისეთი, როგორიც არის ზოგადად მიღებული, რა და რისთვის გამოიყენება და ასევე მინდა დიდი უზარმაზარი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანს, რომელიც ამ სხვადასხვა მასალებს და პრეპარატებს მაწვდის, მე მგონი მიხვდება, იმედია უყურებს და ადევნებს ჩვენს ვიდეოებს თვალყურს. ჩემო მეგობარო, უზარმაზარი მადლობა, რომ არა ვთქვათ, ჩემი დახმარება, მარტო ჩემი არა, ძალიან ბევრი ადამიანის ორქიდეები და არა მარტო ორქიდეები მოიწყენდნენ, ალბათ თქვენ თითქმის ყველა იცნობთ იმ ხელს, რომელიც არის აი აქ ხელწერას. მაშ ასე, დავიწყოთ. კლასიფიცირება მინდა გავაკეთო როგორ, რა დანიშნულების გამოიყენება და პირველი დავიწყოთ ორქიდეების სამკურნალო საშუალებები, ესე რომ ვთქვათ, სამკურნალო, ანუ ფუნგიციდები. ფუნგიციდებიდან ეს არის საშუალებები, რომლებიც გამოიყენება სხვადასხვა ინფექციური, ბაქტერიული და სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ და მისი დასახელებაც ესეა ფუნგიციდი, ნუ სოკოს საწინააღმდეგო. მე ფუნგიციდებიდან მაქვს ესეთი საშუალება, რომელსაც ქვია ფიტოსპორინი
ძალიან ბევრმა ჩვენმა ჩვენთაგანმა ვიცით როგორ გამოიყენება ეს საშუალება. ამის შესახებ ინფორმაციას ვნახავთ ქართულად, რა თქმა უნდა, ყავლების მოვლის ვებგვერდზე. უკანაც არის მიწერილი გამოყენების დოზირება და შემთხვევები. უბრალოდ ვიტყვირო, ფიტოსპორინი M, ფიტოსპორინ M არის უფრო უხიფათო საშუალება, მაგრამ ზოგადად ფუნგიციდებთან შემომეგობრებო ფრთხილად, რადგან მცენარისათვის, აი როგორც ანტიბიოტიკი, როგორც სასარგებლო, ასევე შეიძლება იყოს ზედოზირება დამღუპველი. დოზირებაში გულისხმება აი მილიგრამები და ფრთხილად უნდა ვიყო და აუცილებლად, როცა საუბარია ასეთ საშუალებებზე, ეს ყველაფერი განკუთვნილი არის ღია ცის ქვეშ დასამუშავებლად ან ისეთ ოთახში, რომელიც კარგად ნიავდება და პირობას გაძლევთ, როგორც კი ამ ვიდეოს მორჩები გავაკეთებ ესეთ სოლიდურ ორ პირს, რომ ეს ოთახი განიავდეს. ასე რომ მე მაქვს ფიტოსპორონი, სხვა საშუალებაც არსებობს, მაგრამ ეს არის შედარებით უნებელი. და ყველა საშუალებას რო ვნახოთ და ადგად მოატრიალოთ, ნახავთ რომ არის მითითებული მაგალითად საფრთხის შემცველი ნივთიერებების რომელ კატეგორიას განეკუთვნება. ეს არის ახლა ვიპოვი მესამე კატეგორია, მესამე B კლასი, ზომიერად საფრთხის შემცველი ნივთიერებას ფრთხილად და როდესაც ვამუშავებთ ჩვენ სცენარებს, ხელთათმანები, პირბადე და ღია სივრცე. ანუ ფიტოსპორი, ეს არის საშუალება, რომელიც გამოიყენება ბაქტერიული ვირუსული სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ და იქიდან გამომდინარე თუ რა დაავადებასთან გვაქვს საქმე, საუბარია სხვადასხვა დოზირებაზე და სიხშირეებზე. ასევე სამკურნალო საშუალებები არის აი ეს, რომელიც ასევე ქართული წარმოებისაც გვაქვს. ხარისხზე ვერაფერს ვერ ვიტყვი. ეს არის პესტიციდი. პესტიციდები გამოიყენება მავნებლების წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში მაქვს მე საუბარი კარატეზე და აქტევიკი. ანუ თუ ჩვენს მცენარეებს რაღაც ცოცავი მხოხავი მავნებლები შეესია და ეს მავნებლები არის სოლიდური რაოდენობის, სიტყვა სოლიდურს მე აქ ხას ვუსმევ, სოლიდური რაოდენობის, მაშინ შეიძლება დადგეს დღის წესრიგში აი ამ პესტიციდების გამოყენების საქმე. მაგრამ ვეცადოთ, რომ არ მივიყვანოთ მანამდე საქმე და დეზინფექციისათვის, პროფილაქტიკისათვის შეიძლება გამოვიყენოთ სხვა ხალხური, ეგრეთ წოდებული საშუალებები. ანუ ორქიდეების მოვლის პრეპარატები, პესტიციდები ჰქონდა ჩვენ ხედულობაში. ეს არის კარატე და აქტელიკი, რომელიც თავისუფლად შეგვიძლია შევიძინოთ ჩვენ მცენარების მოვლის ცენტრებში, ესე რომ ვთქვათ, სავაჭრო ცენტრებში. წარმოგიდგენთ ეგრეთ წოდებულ დამაფესიანებელ რეპროდუქციულ სამეულს. ანუ ეს არის საშუალებები, რომელთაც ხდება მცენარების დაფესიანება და პლუს გამრავლება. პირველზე, რომელზეც მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება, ეს არის კორნევინი, რომლის გამოყენების შესახებ ვიდეო მაქვს, ესე რომ ვთქვათ, წარმატებული. მინდა ვთქვა და თუ თქვენ დაგაინტერესებთ, ნახავთ ასევე ზედა მარჯვენა კუთხეში მოლში. ეს არის საშუალება, რომელიც გამოდგება არა მხოლოდ ორქიდეისათვის და როგორ გითხრათ, უმეტესი ამ საშუალებებიდან, რომელიც მე მაქვს, გამოსაყენებელია ყველა მცენარისათვის და მათ შორის ორქიდეებისთვის. სპეციალურად ორქიდეებისათვისაც არსებობს საშუალებები, ესეთი უბრალოდ ცოტა. ამიტომ, როდესაც ჩვენ ესეთ სხვადასხვა პრეპარატებს ვიძენთ, უნდა წინასწარ გავარკვიოთ, თუ როგორ ხდება მათი გამოყენება ორქიდეების მოვლის საქმეში. ანუ კორნევინი, ეს არის საშუალო მავნებლობის შემცველი ნივთიერება და მისი დამუშავება ხდება აუცილებლად ღია ცის ქვეშ, ან სათავსოში, რომელიც კარგად ნიავდება და არ გვავიწყება ხელთათმანები და პირბადე. კორნევინი ახდენს მცენარების ფესვების გაზრდის პროვოცირებას, გამოყვანისა და გაზრდის პროვოცირებას. არის ორჯერადი და სამჯერადი გამოყენების პრეპარატი. მსგავსი რამ შემიძლია მე ვთქვა კლონექსზე. თქვენ ალბათ ხელწერას იცნობთ და კიდევ ერთხელ მადლობა მომწოდებას. კლონექსიც ასევე არის ორჯერადი და სამჯერადი გამოყენების და მისითაც ხდება მცენარების ფესვების ზრდისა და გამოყვანის ინიცირება და პროვოცირება. აქვე მინდა წარმოგიდგინოთ ციტოკინის პასტა, მე მგონი სწორად ვამბობ. მეორენაირად მას ჩვენ როგორც კეიკი გელს ისე ვიცნობთ,
ქვეშ დამალე, იმიტომ რომ ამ საშუალების სინათლეზე გამოტანა მაინდამაინც რეკომენდირებული არ არის. ეს არის გელი, ჰორმონალური საშუალება, რომელიც ხდება ღეროებზე. დამუშავება და შვილიკოების გამოყვანა უკეთეს შემთხვევაში ან საყვავილე ღეროს გაზრდის ინიცირება. ამ გელის გამოყენების შესახებ ვიდეოს თქვენ ნახავთ ჩემს არხზე. უბრალოდ სანამ რაიმე ხილული შედეგი არ არის ხოლმე, მე მანამდე ავდებ ვიდეოებს, ასე რომ მეც და ჩემს მაყურებელსაც ცოტა მოცდა მოგწეს. ანუ ეს არის საშუალებები, რომელთაც ხდება ფესვების ზრდის ინიცირება და შვილიკოს და საყვავილო ღეროს ზრდის ინიცირება. სამ სჯავროზე გამომაქვს შემდეგი სამეული და ეს სამეული შემთხვევით არ დავდე ერთად, ეს არის Epin Extra ცირკონი და HBS1 და ისინი ცნობილია როგორც დანამატები, არასასუქები, არამედ დანამატები. თუ ჩვენ წავიკითხავთ მათ აღწერილობას, ნახავთ რომ მათი გამოყენება, ამათი ზომიერი გამოყენება, რეკომენდირებული პროპორციები და უკან თითქმის ყველა საშუალებას აწერია რა პროპორციებში გამოიყენება და ის რომ ეს ნაკლები საფრთხის შემცველი საშუალებებია, მაგრამ მაინც ფრთხილად არ დაგვაუწყდეს ჩვენი თავიც. ანუ ეს საშუალებები გამოიყენება, აი თუ ნახავთ უმეტეს შემთხვევაში მოსავლის გაზრდისათვის. მათ როგორ წესი დანამატებს ეძახიან ხოლმე, რომ ეს არ არის სასუქი, მაგრამ როგორ გითხრა და სასუქიც აი ესენი მაგალითად ასევე გამოიყენება მოსავლის გაზრდისათვის და დანამატებიც ასევე გამოიყენება მოსავლის გაზრდისათვის. როდის გამოიყენებთ ამ ჩვენ სამ საშუალებას? ეს საშუალებები ეხმარება მცენარეებს და მათ შორის ორქიდეებს კარგად გადაიტანონ სტრესი, გამოიყენება ფოთლის დანამვისათვის და ასევე ფესვებსაც ამუშავებენ და ჩაძირვის დროსაც იყენებენ, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეპინი, ცირკონი და HBS1-იც გამოიყენება იმისათვის, რომ მოახდინოთ ფოთლების დამუშავება. ფოთლების საშუალებით ხდება ამ ნივთიერებების შეწოვა, შეთვისება ამ მცენარეებში და იწვევს მათ შემდგომ განვითარებას, ზრდისა და განვითარების პროვოცირებას და შემდეგ რა თქმა უნდა ყვავილების გაზრდის პროვოცირებასაც. ასევე ეპინის შემთხვევაში ამბობენ, რომ ცირკონზეც მინახია ჩანაწერები და წამიკითხავს, რომ ეს საშუალებები ფესვების ზრდის პროვოცირებასაც ახდენენ. გამოიყენება როგორც წესი ორ კვირაში ერთხელ, იმიტომ რომ თითქმის სამივე მათგანს, თუ ჩვენ შემადგენლობას დავაკვირდებით, მსგავსი შემადგენლობა აქვს, უბრალოდ შეხება HBS1 შემადგენლობას, ну, თქვა ვერ ნახავთ. ძირითადად საუბარია, რომ აქ არის ყველა ციწოვანი მცენარის ექსტრაქტები გაჯერებული. ანუ ეს არის, ასე რომ ვთქვათ, დამხმარე საშუალებები მისათვის, რომ ჩვენმა მცენარეებმა გაითხარონ, გაუძლონ ადაპტაცია სტრესს და შემდგომში უკვე თუ ხილისა და ბოსტნეულ შემთხვევაში არის ნაყოფი, მცენარის შემთხვევაში არის ყვავილი, რომ შემდგომში ჩვენ მივიღოთ შედეგად ლამაზი ყვავილობა. ეს რაც შეეხება დანამატებს. ეხლა მე მგონი ყველაზე საინტერესო ნაწილზე გადავედი და ეს არის უკვე სასუქების ნაწილი. სასუქი აუცილებელი საშუალება იმისათვის, რომ ნებისმიერი მცენარე იყოს კარგ ფორმაში და რა თქმა უნდა ორქიდეებისთვისაც რიგ შემთხვევაში აუცილებელია სასუქი. თუ ჩვენ გადავდივართ ბუნებრივი მეთოდებიდან, მოვლის მეთოდებიდან გადავდივართ სასუქებზე, მაშინ ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ, თუ რაში გვჭირდება და რა მიზნებისათვის უნდა გამოვიყენოთ ესა თუ ის სასუქი. სასუქი შეიძლება არსებობდეს ზოგადად მცენარის ზოგადი მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის, მცენარის ნაყოფიანობის გაზრდისათვის ან მცენარის ყვავილობის პერიოდის გაზრდისა და ინტენსივობისათვის. აქედან გამომდინარე, კარგად უნდა შევარჩიოთ სასუქები. სასუქები სხვადასხვა შემადგენლობის, სხვადასხვა დანიშნულების და პირველი რაც ახლა ჩვენ მაგალითად თვალში ხვდება, ეს არის ყველაზე ძველი და ნაცნობი საშუალება ორქიდეების და სხვა მცენარეების სასუქი. თქვენ აქ თუ კარგად წაიკითხავთ, ქართულად არის ეს დაწერილი, ქართული მცენარეების მოვლის მაღაზიაში მაქვს შეძენილი. NPK 20-20-20, ხედავთ, კიტრი, პამიდორი, სიმინდი, ხახვი, ხეხილი, ვაზი. ორქიდეას აქ თქვენ ვერ ნახავთ, მაგრამ ეს სასუქი ასევე გამოიყენება ორქიდეებისთვისაც.
ძირითადი კომპონენტები, რომელიც შედის ყველა სასუქში, ეს არის N, ნატრიუმი, იგივე აზოტი, P, ფოსფორი და კალიუმი. ამ კონკრეტულ სასუქში ეს ნივთიერებები და პლუს სხვა ნივთიერებები შედიან, მაგრამ ეს სამი ნივთიერება შედის თანაბარი პროპორციით 20-20-20, ანუ 60 კომპონენტი პროცენტი არის NPK, ეს სამი ნივთიერება, ხო, დანარჩენი 40 სხვადასხვა ასევე აუცილებელი. ალბათ აზრი აქვს, გავიაროთ, რას ნიშნავს აბრევიატურა NPK და რა დანიშნულება აქვს თითოეულ ელემენტს სხვადასხვა მცენარის ზრდისა და განვითარებისთვისაც. და აქედან გამომდინარე, ჩვენ რაღაცნაირად გვექნება ცნობიერება იმის შესახებ, თუ როგორ გამოვიყენოთ სასუქი. მე მაგალითად პირადად სასუქებს ძალიან ფრთხილად ვუდგები, ცოტა არ იყოს, ну, როგორ თქვა, მეშინია კიდევაც, იმიტომ რომ სასუქმა შეიძლება როგორც დადებითი შედეგი მოგცეს, ასევე მკვეთრად ვარ ყოფითი და დაღუპოს კიდევაც მცენარე. ასე რომ კარგად უნდა გავეცნო თითოეულის სასუქის შემადგენლობას და დანიშნულებას. დავიწყოთ NPK 20-20-20-დან. რამოდენიმე სიტყვით შევჩერდები აბრევიატურას NPK. როგორც ხედავთ, აქცერია 20-20-20-1 იმას ნიშნავს, რომ ნატრიუმი, ფოსფორი და კალიუმი თანაბარი რაოდენობით შედის ამ სასუქში და ორქიდეის გარდა ყველა ჩამონაცრის ხედავს და ვამთქვით, რომ ორქიდეებისთვისაც ძალიან კარგად გამოიყენება ეს სასუქი და შევეცდები ახსნა რატო. პირველი კომპონენტი აზოტი და მინდა წარმოგიდგინოთ აქვე ჩვენი მამაპაპური გვარჯილა, ესეც არის აზოტის მაღალი შემცველობის სასუქი და ძალიან აქტიურად გამოიყენება სოფლის მეურნეობაში. აზოტი ეს არის კომპონენტი, რომელიც უზრუნველყოფს მცენარის ზრდას, მდგრადობას, სხვადასხვა დაავადებებისა და კლიმატური პირობების წინააღმდეგ და ასევე უზრუნველყოფს მცენარის ვერტიკალურ ზრდას იმისათვის, რომ ჩვენი მცენარე იყოს ძლიერი, აუცილებელია დამატებით შევიტანოთ მასში აზოტი. შემდეგი არის ფოსფორი. რაც შეეხება ფოსფორს, ფოსფორი არის კარგი და აუცილებელი ნივთიერება თაცვისათვის და აქ ჩვენ ცალკე გვაქვს ფოსფორი, აქ ანუ აქ არის თანაბარი მოცულობით და ცალკე აზოტი, ფოსფორი და კალიუმიც მაქვს ესე შეძენილი. ფოსფორს უბრუნდები. ფოსფორი ძალიან კარგია ნივთიერება თაცვისათვის, განვითარებისათვის, ფესვების მდგრადობისათვის და რაც საინტერესოა ორქიდეების შემთხვევაში, ფოსფორის შემცველობა ნიადაგში სასუქში ან დანამატში, მაღალი შემცველობა უზრუნველყოფს მცენარის ყვავილობას და თუ კარგია ყვავილი, ხილისა და ბოსტნეულის შემთხვევაში კარგი იქნება მოსავალი, ხოლო ორქიდეების შემთხვევაში ეს იქნება ძალიან ძლიერი და ლამაზი ყვავილობა. ხოლო რა შეეხება კალიუმს, კალიუმი უკვე აუცილებელია ისეთი თემისათვის, როგორც არის ფოტოსინთეზი და ასევე კალიუმი განაპირობებს მცენარეში დიდი რაოდენობით ცილების დაგროვებას. აი მაგალითად მარცვლოვან კულტურებში კალიუმი უფრო მეტია ხოლმე. რა შეეხება ამ სასუქს 20-20-20, ეს არის ზოგადი განვითარებისთვის საკმაოდ კარგი და ეფექტური სასუქი, ესე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე ხანდაზმული გამოყენების სასუქი ორქიდეების მოვლაში. როგორც გითხარით, აქ ცალკე გვარჯილა კალიუმი, ნატრიუმი და მაგნიუმიც ცალ-ცალკე მაქვს. როდესაც მე ეს 4 სხვადასხვა სასუქი შევიძინე ყოვლების ბაზრობაზე, პირდაპირ ვიტყვი, მითხრეს, რომ თანაბარი რაოდენობით, ესე გრუნტზე განვათავსო, ორქიდეებზე ზუსტად ვერ გამცეს პასუხი, მაგრამ სხვა ყოვლებზე მითხრეს, რომ თანაბარი რაოდენობით გრუნტზე განვათავსო, რამდენიმე მარცვალი და მორწყვის შედეგად ნელ-ნელა თანდათან ჩაიტანება მიწაში. აი ეს რაც შეეხება ამ ჩვენს გრანულებიან სასუქს. შემდეგი არის ძალიან საინტერესო თანამედროვე, ახალი, ჩემთვის ახალი ყოველ შემთხვევაში, ეს არის უნივერსალური სასუქი ოსმოკოტი, რომელიც ასევე ზოგადი განვითარებისთვის არის საკმაოდ კარგი, ხანგრძლივი მოქმედების, ასევე გრანულებად არის წარმოებული და ასევე ნიადაგზე ზემოდან უნდა იქნას მოყრილი და შემდეგ უკვე მოცვის დროს ხდება ცენარების გამდიდრება, ანუ წყალში გაზავება არ ხდება. რაც შეეხება ამ სასუქს 20-20-20 NPK, მას ვაზავებ წყალში. აქ ცალკე მოხმარების წესებზე არ გავჩერდები.
ჯობია რომ თქვენთან გაეცნოთ ან ცალკე ვიდეოს გავაკეთებ ამის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან გრძელი ვიდეო გამომივა, ესეც გრძელი და უინტერესო. ასე რომ ეს არის ზოგადი სასუქი, ზოგადი მდგომარეობისათვის, ოღონდ თუ ჩვენ გვინდა რომ ორქიდეები თუ კარგ ფორმაშია და გვინდა რომ ინტენსიური ყვავილობა ჰქონდეს, მაშინ უნდა ვეცადოთ რომ ფოსფორის შემადგენლობა ჰქონდეს უფრო მეტი. ოსმოკოძე თვით ეს არის სასუქი, რომელიც ასევე ყვავილების მოვლის მაღაზიაში მირჩიეს და მითხრეს, რომ ძალიან კარგია ორქიდეებისთვის, მაგრამ მე მართალი კითხვით არ გამომიყენებია, იმიტომ რომ თუ რაიმე კონკრეტული რეკომენდაცია არ არსებობს ინტერნეტში ან ცნობილი ვთქვათ მცენარეების მოვლაში გათვითცნობირებული ადამიანისაგან, მე ძალიან მიჭირს რაღაც გამოყენება, თუმცა აღწერია, რომ ეს ძალიან მაგარი საშუალება მოსავლიანობის გაზრდისათვის. მოსავალი რას ნიშნავს? მოსავალი ნაყოფამდე არის მცენარე ყვავილი, ანუ თუ ყვავილი ძლიერია და ბევრია, შესაბამისად მოსავალიც უნდა იყოს ბევრი. ნუ ეს არის რაღაც გარკვეული ლოგიკური კავშირი. ეს რაც შეეხება გრანულებიან სასუქებს და ასევე არსებობს აი ესეთი სითხეები და შემდეგი ვიდეო მინდა გავაკეთო ამ სითხეებზე. ზოგადი მიმოხილვა სითხეების. ახლა გადავდივარ ეგრეთ წოდებულ თხევად სასუქებზე, სხვადასხვა კონსისტენციის და სისქის. და მინდა ხოლმე მწარმოებელი და დასახელება დავფარო, რადგან ნუ არსებობს რაღაც ზოგადი პრინციპები რეკლამირების, მაგრამ რა ვქნა, საქართველოს ბაზაზე არც ისე ბევრია კონკურენტი, ამიტომ არ ვიცი, არ მიწყენენ წარმოებლები თუ გამოჩნდება დასახელებები. მეგობრებო, რაც შეეხება სასუქებს, გრანულებიანი იქნება ეს თუ თხევადი სასუქები, მათთან აუცილებლად უნდა ვიყოთ ფრთხილად და არ დავიღლები გავიმეორე იმის შესახებ, რომ სასუქების გამოყენება თამამად შეგვიძლია მაშინ, როდესაც მცენარე არის ჯანმრთელი. და რატომ? იმიტომ, რომ თუ მცენარე არის ავად და რაღაც გარკვეული მიკრობი, ბაქტერია, ვირუსი ან მსგავსი რაღაც აქვს, შეიძლება მოკლევადიან პერსპექტივაში მცენარე სასუქის გამოყენების შემდეგ გაჩვენოს პროგრესი, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში სასუქი და დანამატიც იმ დაავადებას ასევე უწევს სტიმულირებას და შეიძლება მცენარე დაიღუპოს. გამოიყენება, როგორც ავ თქვი, მოსვენების პერიოდიდან აქტიურ ზრდის ფაზაში გადასვლის შემთხვევაში. სხვადასხვანაირად ზრდება ეს სასუქები, უკან აქვს ყოველას თავისი გამოყენების წესები. ეს არის ორქიდეებისათვის სპეციალური სასუქი, ეს არის ოთახის მცენარეებისათვის სასუქი და ბუნებრივია, უკან აქვს თავისი ქიმიური შემადგენლობის შესახებ ინფორმაცია, გამოყენების შესახებ ინტენსიობის ინფორმაცია. უფრო ხშირად წერია ხოლმე, როგორც წესი წერენ ორ კვირაში ერთხელ, მაგრამ მე მგონი ჯობია რომ უფრო იშვიათად და თვეში ერთხელ. ეს არის ბლეკჯეკი ასეთი ფორმით. ეს არის ბიოჰუმუსის რაღაც ფროსკელი ვარიანტი, ბიოდეტოსიტი და მათაც, როგორც თქვი, თავისი შემადგენლობა აქვს და თავისი გამოყენების წესი. ამას მაგალითად დაწერია ორ კვირაში ერთხელ, თუმცა ვამბობ რომ მაინც ფრთხილად. და რა უნდა გვახსოვდეს კიდე, როგორც სტიმულატორების შემთხვევაში მე თუ მკითხავთ, ისინი სასუქებია და ასევე სასუქების შემთხვევაში ფრთხილად დოზირებასთან, აუცილებლად ფრთხილად დოზირებასთან, იმიტომ რომ დოზირების გადამეტება იწვევს სცენარის გაფუჭებას, ზრდაში შეფერხებას და დაღუპვასაც კი მე მქონდა სასუქთან მიმართებაში ასეთი არც თუ ისე საკმაოდ კარგი გამოცდილება. და ახლა თქვენ ხედავთ კადრში ნიორს. ეს შემთხვევით არ არის, მე ნიორს ვიყენებ ძალიან აქტიურად, ძალიან მომწონს პარალელურად, არც თუ ისე ხშირად. ნიურის შესახებ ვიდეო არსებობს, მე აქ არ გავჩერდები. ძალიან ბევრი ის ელემენტი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და არ ვისაუბრეთ. მე არ მაქვს სპეციალური ქიმიური განათლება, ამიტომ თავს ვერ გამოვიდებ და ვერ დავიწყებ ზოგადად ესეთი სამეცნიერო ტერმინოლოგიით საუბარს. ვამბობ იმას, რაც ხელ მისაწვდომია და თქვენთან შეგიძლიათ ნახოთ და უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ რაც შედის აი ამ ყველაფერში, აი აქაც ძალიან კარგად არის ნიურში. ასე რომ ესეც არ დაგვავიწყდეს ჩვენს სკილში. მეგობრებო, ჯერჯერობით ის არის, რაც შეეხება სკილ ნომერ 3-ს, რა თქმა უნდა, აქ ბევრი რამე აკლია. სხვა სასუქებიც არსებობს, შემოდის პარალელურად მე შევიძენ, ჩავამატებ. მინდა ვთქვა, რომ ამ სასუქების და დანამატების ნაწილი არც კი გამომეყინებია. მე უბრალოდ ვკითხულობ, ვეცნობი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია დოზირება, მნიშვნელოვანია ვარგისობის ვადა.
და რა თქმა უნდა უნდა დავაკვირდეთ ჩვენ სცენარებს, იმიტომ რომ რაც ერთ შემთხვევაში სასარგებლო შეიძლება აღმოჩნდეს ერთი სცენარისათვის, მეორისთვის შეიძლება არ იყოს ეს სასარგებლო. და კიდე რაზე მინდოდა გამემახვილებინა თქვენი ყურადღება. ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცით თუ რა პრეპარატები გამოშავდნენ ორქიდეებს იმ ფაბრიკები, ქარხნები, სათბური თქვათ, სათბურებში, რომელშიც ხდებოდა მათი კულტივაცია. ამიტომ ძალიან რთულია ხოლმე რაღაც ესეთი კონკრეტული რჩევის მიცემა, იმიტომ რომ შეიძლება ეს რჩევა ერთ შემთხვევაში სასარგებლო აღმოჩნდეს, ხოლო მეორე შემთხვევაში არა. ამიტომ მეც ესე მაქვს ხოლმე, ვაკვირდები, ძალიან ვფრთხილობ, ვაკვირდები, ჩემი გამოცდილებაც არის ხოლმე ზოგ შემთხვევაში მარცხის გამოცდილება და როგორ გითხეთ და холод им შემთხვევაში ვიწყებ ამ გამოცდილების გაზიარებას თუ რაღაც დადებითი შედეგი ჰქონდა. რა შეიძლება სკივერ ნომერ 3 საკუთრად ზოგადი მიმოხილვა გავაკეთე, იმიტომ რომ ეს არის ის, რასაც მე პარალელურად ვწავლობ და თქვენ იმედი მაქვს რომ გიზერებთ თქვენს გამოცდილებას, რომელიც გაქვთ ყავლების მოლის საქმეში. ესაც ვქები, როგორც ვთქვი, ეს ყველაფერი, რასაც არ ხედავთ, გამოდგება არა მხოლოდ ორქიდეებისათვის, არამედ სხვა მცენარეებისთვისაც, ასე რომ აქ სხვა ახსაზრდელებიც მყავს და მათაც იმ პროპორციებით, რა პროპორციებით მაქვს ეს აუცილებელი, ვიყენებ. ეს არის სულ, რაც მინდოდა მეთქვა, სკივერ ნომერ 3-ზე და ზოგადად ჩემ სკივერებზე. მეგობრებო, ველი თქვენგან გამოხმაურებას, კომენტარებს, შენიშნებს, გამოიწერეთ ჩემი არქი და მარჯვენა კუთხეში სიტყვა subscribe. სხვა ვიდეოებიც მექნება ჩანელზე, ასე გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და გავხატოთ სამყარო უფრო ლამაზი. ხოლო რაც შემეხება მე, ამ სკრიპტს შევინახავ. ბავშვებისათვის და ცნობის მოყვარე ადამიანებისგან შორს ყავს ასევე კატა და კატაც არ უნდა მიწვდეს ამ სკირს. ის ოთახი, სადაც მე ახლა ეს ვიდეო დავამუშავე, აუცილებლად განიავდება, როგორც კი გავთიშავ კამერას და ეს ხელთათმანი, რა კი ბევრს ასუქ შეეხო, რა თქმა უნდა, იქნება ლიკვიდირებული. ასე რომ ჯერჯერობით სულ ეს არის დროებითი.